ძალიან კარგი არის, რომ ხალხი ასე ვთქვათ, თუ გამოიღვიძებს ოდნავ მაინც, ეს ძალიან დადებითია, მაგრამ ის არის ძალიან ცუდი, რომ ამ მიტინგზე არაფერი ახალი არ თქმულა. არაფერი, საერთოდ, რასაც თქვენ 24 საათი ტელევიზიით გადმოსცემთ, აი ზუსტად იგივე ტექსტები იყო ნათქვამი. არაფერი ახალი, ჩემი აზრით, ამ მიტინგზე არ თქმულა. არც საყდრისზე არ გაკეთდა ძალიან დიდი ისა და სულ იგრძნობა ამ ხელისუფლების რევერანსები და რაღაცა და ესე შორს ვერ გავფრინდებით რა. ეს ხელისუფლება უნდა იმხილოს ყველაფერში, 2 წელია პირდაპირ გადაჯაჭვულები არიან ერთმანეთზე ნაციონალები და ესენი და როდემდე უნდა უთხრან რევერანსები მე არ მესმის რა. მე დათო თანხანმოურავი ბევრად უფრო პროგრესულად მოაზროვნე ადამიანი გონია და ალბათ უნდა გამოასწოროს ეს შეცდომა, თორე ესეთი მიტინგებით უკვე შორს ვეღარ წავა. ანუ ვთვლით რას შეცდომად? ნუ შეცდომა, იმიტომ რომ ახალი პირდებოდნენ ხალხს, რომ მიტინგზე მოდით, კიდე იქნება ახალი რაღაცებს, სიურპრიზებს, არანაირი სიურპრიზი არ იყო ამ მიტინგზე. არანაირი, აი საერთოდ არანაირი, 24 საათი რაც ისმის ობიექტივიდან, ის ითქვა საათი და 15 წუთში. არაფერი ახალი.